გამარჯობათ მეგობრებო, დღეს განვიხილავთ Callisto Protocols. Სანამ დავიწყებდით გამოიწერი არხი, რომ არ გამოტოვოთ სიახლეები. წავედით. Პროექტების უმეტესობას ყავს ადამიანი, რომელიც პასუხისმგებელია ძირითადი გადაწყვეტილებების მიღებას. ყოველთვის არ არის საკმარისი ასეთი ადამიანის ყოლა. ხშირად უფრო საჭიროა ჭკვიანი გუნდი. Ეს ფაქტორები აისახა Callisto Protocol-ზე. დღევანდელ მსოფლიოში ნებისმიერი ახალი მედია პროდუქტი მოითხოვს კომპეტენტურ მარკეტინგულ კამპანიას, რათა პოტენციურმა მომხმარებლებმა ყურადღება მიაქციოს მას. 2024 წელს სარეკლამო ტრეილერები არ არის საკმარისი გასაყიდად, იმის გამო, რომ ხშირად სხვადასხვა სტუდიის დაპირებები ირღვევა და შედეგად ვიღებთ არა უმაღლეს ხარისხს, არამედ სხვა რეალობას. 2022 წლის დეკემბერში გამოვიდა Callisto Protocol-ი. თამაში ნაჩვენები იყო როგორც საშინელება გადარჩენაზე სამეცნიერო ფანტასტიკურ გარემოში. თუმცა, რაც ყველაზე მეტად მიიპყრო საზოგადოების ყურადღება, იყო Dead Space-ის შემქმნელების არსებობა განვითარების გუნჩი. Და რატომაც მოთამაშეების რაღაც ნაწილმა გადაწყვიტა, რომ ახალ Dead Space-ზე კარგი იქნებოდა. მიმოვიხილოთ gameplay. Callisto Protocol-ში არის რამოდენიმე შესაძლებლობა, რომელიც Dead Space-დან არის აღებული. Კინეტიკური ხელთათმანი, რომლითაც შეგიძლიათ აიღოთ საშუალო ობიექტები და ესროლოთ მონსტრებს, ასევე შეპრობილი მონსტრი ფარადაც გამოიყენოთ. Კიდევ შესაძლებლობას გაძლევთ დაანაწევროთ მონსტრები. მთავარი გმირი პოულობს იარაღის სქემებს და აუმჯობესებს იარაღებს შესაბამის აპარატებში. ასევე შესაძლებელია მკვდარ მონსტრ ფეხი ურტყაც, საიდანაც შესაბამის რესურსი ამოვარდება. Კიდევ სხვა ბევრი რამ, რომელიც გადმოღებულია Dead Space-ის ტრილოგიიდან. დავიწყოთ საბრძოლო სისტემით. ბრძოლის დროს შეგიძლიათ ახლომდებარე მონსტრი ხელთათმანით შეიპყროთ და შორდგომ მტერს ესროლოთ, რაც გაძლევთ იმის საშუალებას, რომ ნებისმიერი სიტუაციიდან გამოძრეთ. ასევე შემქმნელებმა ჩაამატეს კომბინაციები და დარტყმის სიძლიერე. ფართო ილეთების არსენალით ბრძოლა მრავალფეროვანი გამოდის და მოთამაშეს არ აწუხებს ერთფეროვნების შეგრძნება. მრავალფეროვნება ვახსენებთ და ჯეიკობსაც აქვს იარაღები. ასევე ყველაზე გასართობი კინეტიკური ხელთათმანითაც ნებისმიერი ობიექტი სასროლად შეგიძლიათ გამოიყენოთ, მაგრამ ობიექტი ყველა ლოკაციაზე არ არის. ასევე არის სტელსის ტიპის ბრძოლა, რაც საშუალებას გაძლევთ მიეპაროთ მონსტრს და შესაბამისი დაზიანება მიაყენოთ. ლოკაციების ადგილებს სტელსი თამაში არის ობიექტები, რითაც შეძლებთ მომენტალურად მოკვლას. ზოგიერთ ადგილას მონსტრები მწყობში დადიან და გიწევთ მიეპაროთ ბოლო მოკლად და ამ პრინციპით ამოხოცოთ. რაც შეეხება მონსტრების ტიპებს, ნაირნაირია. რეგულარული ბიოფაგი, მსუქანა, რომელიც ხელით მიყენებულ ზიანს იცილებს, მუტანტი, მატლისებრი ბიოფაგი, ფურთხია, მონსტრი, რომელსაც მატლივით ეცელება თავი, შემტევი, რომელიც სწრაფია და ოთხ ფეხზე დარბის, ბრმა და ასევე ფეთქებადი. რაც შეეხება იარაღებს, გაქვთ ხელკეტი, პისტოლეტი, ვინჩესტერი და ავტომატური. მონსტრების დანაწევრებით შეგიძლიათ შეივსოთ ტყვიები. დიდი სიძლიერე გააჩნია ვინჩესტერს, რომლის როლამაც შეიძლება მონსტრი ნაწილებად აქციოს, ასევე რამოდენიმე ერთად მოკლას. ახლა გადავიდეთ განახლებების სისტემაზე. ნებისმიერზე მიჩნდება კითხვა, რისთვის შექმნით საერთოდ. ერთ-ერთი განახლების აღწერის ტექსტი ასეთია: ამატებს მოხვედრის ძალას, მაგრამ აკლებს აეროდინამიკურ წინააღმდეგობას. გაუმჯობესებას ახორციელებ კრედიტების ხარჯზე, რომელიც გროვდება მკვდარი მონსტრებიდან, ფასდადებული ნივთის გაყიდვიდან ან რუკაზე არსებული სამალავებიდან. ამ ნივთების ნაცვლად ოდნავ მეტი კრედიტი რომ მოიცათ მოთამაშეებისთვის და ჩანთაში მეტი ადგილი ვქონოდა მაღაზიამდე, კარგი იქნებოდა. ტყვიებს მაინც შევაგროვებდი და არ გადავყრიდი ბევრს. ალბათ ეს თამაში survival horror-ია. მივედით მგონი მაგ დასკვნამდე. თამაში არ იგრძნობა არც საშინელება და არც გადარჩენა. მხოლოდ თამაშის დასაწყისში განის დაძაბულობას, აი ისეც, როგორცაც ბოროტების სავანის ან Evil Within-ის ჩართვისას. როგორც კი გააცნობიერებ gameplay-ს, არს ყველანაირი დაძაბულობა გეხსნება და გეუფლება გაურკვევლობა ხანდახან გაღიზიანებას. რატომაც არ იგრძნობა საშინელება თამაში, მთავარი მიზეზი არის საბრძოლო სისტემაში, უფრო ზუსტად შენი მოქმედება მონსტრთან დუელში. ბრძოლა არ აიძულებს მოთამაშეს აკეთოს ის, რასაც აქამდე აკეთებდა, ანუ მოთამაშეს არ უწევს დააჭიროს რომელიმე ღილაკს, აიცილოს ან რაიმე კომბინაცია გააკეთოს. როგორც ადრე მართავდით ჯეიკობს, იგივეს აგრძელებთ. არის იდეალურად აცილების მექანიკა, მაგრამ უმეტესწილად საერთოდ არ გჭირდებათ. ბრძოლის იდეა ცუდად მოქმედებს ჰორორზე ამ თამაში. მონსტრის მოკვლა სტელს ბრძოლაში ისეთ მაღალ ხმებში ხდება, რომ ეს თამაში არსებულ ყველა მონსტრს უნდა ესმოდეს, მაგრამ არაფერი არ ხდება.
აგრძელებენ ლოთები ვით ბოდიალს და ეძებენ ჯეიკობს, მიუხედავად იმისა, რომ 2 მეტრში უდგას. ეს ფაქტორი მოქმედებს იმაზე, რომ მოთამაშე ვერ შედის გონებრივად თამაში, რომ ისე ამოვნოს. მონსტრების როლა საერთოდ არ იწვევს დაძაბულობას. რაღაც მომენტში ძალიან გასართობიც კი. შიშისგან იმალებოდე და ნელა აგრძელებდე გზას იმის გამო, რომ არ შეგჭამონ, აქ პირიქით ხდება, მირბიხა, რომ შეგამჩნიონ და გაერთო. ნახევარზე მეტ თამაშს ამ გასროლით გაივლი და სულ დაგავიწყდება, რომ იარაღიც გაქვს. რაც შეეხება ბოსებთან შეხვედრას, იქ საერთოდ უცნაურობები ხდება. როცა ორთავიან ბოს ხვდები, ძალიან ძლიერია და შეიძლება ერთდარტყმაში მოკლას. მაგრამ თუ გავითვალისწინებ თამაშის საბრძოლო სისტემას, ეს საფრთხეს არ უნდა წარმოადგენდეს. არის მომენტები, როცა ბოს ხვდები, ბრძოლაში გითავდება ტყვიები, გიწევს არენაზე სირბილი შესაგროვებლად და მერე ისიც არ ყოფნის. უკაცრავად და ხელკეტი თვალში ვატაკო? ამ შემთხვევაში უნდა მოვაკვლევინო თავი ჩამახსოვრებული ადგილიდან, დავიწყო, მოვაგროვო ტყვიები და ისიც რომ არ მეყოს? მიწევს სირთულის შეცვლა, რომ ის არსენალი საკმარისი იყოს. მე უფლება შეგზნება, რომ ნახევარი თამაშის შემქმნელებს არ აქვთ გატესტილი, ეტყობა ფული დაზოგეს ტესტერებზე ან უბრალოდ დაიქირავეს, მაგრამ იმდენად არ მოეწონათ თამაში, რომ ფილმს უყურებდნენ პოპკორნთან ერთად. თამაშს უნდა საშინელები ჟანრში გასვლა, მაგრამ არ გამოსდის იმის გამო, რომ გაძლევს ისეთ ინსტრუმენტებს, რომელიც არღვევს მისთვის ამ ატმოსფეროს. შევეხოთ ისტორიას და ლოკაციას, ამის გარეშე შეუძლებელია. ისტორია იწყება მხიარულად, თავიდან გვაჩვენებენ ტერორისტული აქტის შედეგს, შემდეგ კი მთავარი გმირი, როგორ მოხვდა ციხეში იუპიტერის თანამგზავრ კალისტოს. თამაში ჩვენს გონებაში ბადებს დიდ კითხვის ნიშნებს. ეს რა ზომბებია? ან რა არსებები არიან? საიდან გაჩნდნენ? ან ვისთან არიან? რატომ იქცევა უცნაურად ციხის უფროსი დუნკან კოულა? რა ჭირს მთავარ გმირს? ზუსტად ეს ბოლო კითხვა დიდ ინტერეს ბადებს. თან პერსონაჟები გვანიშნებენ, რომ ტყუილად არ დაუპატიმრებიათ. ჯამში ჯეიკობის ისტორიაზე რომ ვიმსჯელოთ, წავა რა. სიუჟეტიც დიდ კითხვას ბადებს პასუხისმგებლობას თავის ქმედებებზე. ზუსტად იმ პოზიციაზე მე ვიყო კარგად, სხვა არ მაინტერესებს. მთლიანი ჯეიკობის მოგზაურობა იმის მცდელობაა, რომ პასუხისმგებლობა არ აიღოს მის გადაწყვეტილებაზე, რომელიც ტრაგიკული შედეგით დამთავრდა. თამაში ნარატივი ძალიან ცოტაა და ალაგ-ალაგ თუ შეგხვდება. ყველაფერი კი ისე მიდის, გამოვიცნოთ ციხის საიდუმლოება და არა ამავდროულად ჯეიკობის დანჯვა, რომელიც საერთოდ არაა ნახსენები. პატარა მომენტია სკრიმერის, რომელიც კავშირშია მის პარტნიორთან. მთელი თამაში ჯეიკობი ამტკიცებს, რომ მე არა, ხოლო ბოლოს რაც მოხდა მოხდა, მე ვარ პასუხისმგებელი. აქაც არის კითხვა, რატომ გადახედა და გაანალიზა მისი პოზიცია. თამაშის გასვლის მერე რთულია გაიხსენო ისტორია რაზეა, რადგან ძალიან ცოტაა რაც სერიოზული მინუსია თამაშის. რაც შეეხება ლოკაციას, არაფერი არ არის მოთხრობილი და არც სამეცნიერო ფანტასტიკის ეთყობა რამე, იმიტომ რომ ვერსად ვერ დაგვანახებენ შემქმნელები. სადაც არ უნდა გაიხედო, ყველგან კორიდორია და მთვალებივით მოსიარულე ბიოფაგები. სწორედ ეს კორიდორები გამოიყურება მაღალ ტექნოლოგიურად. სამწუხარიო, რომ სურათების გარდა სხვა ვერაფერს ჩაიჭიდები, რომ თქვა კარგი თამაშია, მომეწონა. გარდა იმ მოთამაშეების კატეგორიისა, რომელთაც უბრალოდ თამაშის დახურვა აინტერესებთ, პატარა ექშენი ყურსასმენებში, მონსტრების ყვირილი და სხვა არაფერი. მოთამაშეების უკმაყოფილების მერე შემქმნელებმა DLC ანუ დამატება გამოუშვეს, სადაც გრძელდება ისტორია და ცოტა ლოგიკურ დასასრულამდე მიგვიყვანეს. გეიმპლეიში დიდი არაფერი შეცვლა, უბრალოდ ხელკეტი კინეტიკურ ჩაქუჩად კეთდება და სერიოზული მოწინააღმდეგე ლოკაციაზე არ არის. ეს დამატება ძალიან მხიარულად ითამაშება, ვიდრე ორიგინალი თამაში. უკვე დროა შევაჯამოთ. კალისტო პროტოკოლი უნდა ყოფილიყო survival horror-ის შემქმნელები, რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ ორიგინალ Dead Space ჯობს, მოლოდინი მოთამაშეებს ძალიან დიდი ჰქონდათ. ბოლოს კი ამ მოლოდინიდან მივიღეთ ეს შედეგი. თამაში არ გამახსოვრდება, არ იგრძნობა დიდი არაფერი, თამაში მალე გბეზდება, აი ჰორორი საერთოდ არ იგრძნობა და ასევე გადარჩენის ელემენტები. ისტორია საერთოდ არ არის. სამწუხაროდ კალისტო პროტოკოლი დაემსგავსა კოსმოსში მფრინავ ობიექტს, რომელიც არავის არ აინტერესებს, საით გაფრინდება. გავს Dead Space თამამი ნათქვამი, აუცილებლად უნდა ითამაშო Dead Space-ის რემეიკი, რომელიც 2023 წლის 27 იანვარს გამოვიდა. რომ მიხვდე რაზეა საუბარი და კალისტო პროტოკოლი გააქროს სამუდამოდ შენი აზრებიდან. თუ დროის მოკლა გინდა კარგი გასართობია, ნუ იყიდით და კომენტარეთ და მოგცემთ უფასო ვერსიას.
მადლობა ყურადღებისთვის დღეისათვის სულ ეს იყო არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა რომ არ გამოტოვა სიახლეები დროებით